საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია დიდ ბრიტანეთში, ლონდონში მსოფლიოში ერთ-ერთ უდიდეს ტურისტულ გამოფენაზეა წარმოდგენილი. ღონისძიებაში ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთად 20-მდე ტურისტული კომპანია და სასტუმრო მონაწილეობს. გამოფენაზე წარდგენილია თბილისის მერია, იმერეთის, სამეგრელო, სვანეთისა და სამცხე-ჯავახეთის დანიშნულების ადგილების მართვის ორგანიზაციები. ლონდონის საერთაშორისო ტურისტული გამოფენის ფარგლებში სტუმრებს საქართველოს სტენდთან საშუალება აქვთ გაეცნონ ქვეყნის ტურისტულ მიმართულებებს, იხილონ ვიდეორგოლები და ინფორმაცია ტურისტული პროდუქტების შესახებ. გამოფენის ფარგლებში დაგეგმილია პრეზენტაციები და შეხვედრები კომპანიებთან, სადაც კერძო სექტორის წარმომადგენლებს საშუალება ექნებათ დაამყარონ ურთიერთობები მომავალ პარტნიორებთან ერთობლივი ტურისტული პაკეტების მომზადების მიზნით. ეს გახლავთ მსოფლიოში ერთ-ერთი უმსხვილესი ტურისტული გამოფენა, სადაც ჩვენ ვართ წარმოდგენილები, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია წარმოდგენილია ქართულ 20 უმსხვილეს ტურისტულ კომპანიასთან, ასევე სასტუმროსთან ერთად. უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენთან ერთად იმყოფება თბილისის მერია და დანიშნულების მართვის ორგანიზაციები. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ მთელ მსოფლიოს გავაჩნოთ ჩვენი ქვეყანა როგორც საინტერესო დანიშნულების ადგილი, ქართულმა ბიზნესებმა შეძლონ პარტნიორები იპოვნონ და დაამყარონ მომავალი ურთიერთობებისთვის შესაბამისი საქმიანი კონტაქტები. ბრიტანეთის მხრიდან საქართველოს მიმართ ინტერესი ყოველწლიურად იზრდება, მათ შორის ტურიზმის მიმართულებით. კიდევ ერთხელ წარმოვაჩინოთ საქართველო და მისი უნიკალური ტურისტული პოტენციალი და დარწმუნებული ვარ, ამ რამდენიმე დღის განმავლობაში ბევრი ახალი ბრიტანული კომპანია აღმოაჩენს საქართველოს.